კორონავირუსის გამო დაკეტილი სპორტდარბაზებისა და საცურაო აუზების გახსნის თარიღი კვლავ უცნობია. თუ როდის შეძლებენ მომხმარებლები ამ დაწესებულებით სარგებლობას, ინფორმაციას არ ფლობენ არც სექტორის წარმომადგენლები და არც შესაბამისი უწყებები. ნამდვილად არ ვიცი როდის იხსნებიან, გვითხრეს ეკონომიკის სამინისტროში სატელეფონო საუბრისას. თბილისის ზღვაზე იახტ კლუბის მფლობელი დავით ზოდელავა ერთ-ერთია, ვინც არ იცის როდის შეძლებს რამდენიმე თვის წინ გაჩერებული ბიზნესის განახლებას. ჩვენ შეგვიძლია თუ არა დავიწყოთ აუზების ფუნქციონირება, ვერავინ პასუხს ვერ აქვს. ინა 15:05-ში ზურეკე, ანუ აი იმისი, არის 144 სამთავრობო ხაზი. მოკლედ დღეს ამაზე პასუხს ვერავინ ვერ აქვს. მე ვერ ხვდები რა უნდა გავაკეთო. აუცილებელია რომ მოვიდეს თუ არა შემოწმებაზე, თუ მე შემიძლია დავიწყო და მარტო რეგისტრაცია გავაკეთო, რომ ვიწყებ ამას და როცა გინდა მომწამი და შემოვაწოდე. აი ეს საკითხიც კიდე ესე ვთქვათ, აი ხაერშია გამოგიდებული. არის თუ არა საფრთხის შემცველი მსგავსი სახის დაწესებულებებით სარგებლობა, საკითხზე ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი გვესაუბრა. მისი თქმით, წყლიდან ახალი კორონავირუსის ინფექცია არ გადადის. დაინფიცირების საფრთხე კი უფრო მეტად სპორტდარბაზებში შეიძლება არსებობდეს. ჩვენ სხვა ყველა დანარჩენ დაწესებულებას ამ ტიპისას ვსნით, აუზი რაიმით განსაკუთრებულად დამატებით რისკებს არ შეიცავს. როგორც ვიცით, წყლით ეს ინფექცია არ გადადის, ანუ თვითონ აუზის წყალი არ არის საფრთხის შემცველი, უბრალოდ აუზით ისევე როგორც ნებისმიერი სხვა თავშეყრის ადგილი რისკს წარმოადგენს იმ მხრივ, რომ ადამიანები ერთმანეთთან კონტაქტში შედიან. სპორტდარბაზი ნამდვილად გარკვეულ რისკებს შეიცავს, თქვენს მიერ ჩამოთვლილი რისკები და ასევე კიდევ ის, რომ ისეთი ღრმა სუნთქვის დროს, ქოშინის დროს შეიძლება დიდი რაოდენობით მოხდეს, ვთქვათ, გაფრქვევა ვირუსის გარემოში. ამაზე იყო ლაპარაკი სხვათა შორის და ცოტა არ იყო შეუძლებლად მეჩვენება ვარჯიშის დროს პირბადით როგორ უნდა მოხდეს ეს წარმოუდგენლად მეჩვენება. ჯანდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე სპორტულ გასართობი ობიექტებისთვის გასათვალისწინებელი რეკომენდაციების გაიდლაინია გამოქვეყნებული. შეზლონგებს შორის 2 მეტრი დისტანცია, აუზში შეზღუდული ადამიანების რაოდენობა, ყველა მომხმარებლისთვის ინდივიდუალური პირსახოცის დარიგება, ეს იმ რეკომენდაციების არასრული ჩამონათვალია, რომელთა გათვალისწინებაც აუზების ფუნქციონირებისთვისაა აუცილებელი. მოდით ყველაფერს ერთად ნუ გავხსნით. ეს განცხადება მაია ცქიტიშვილმა სპორტდარბაზებისა და საცურაო აუზების გახსნასთან დაკავშირებით გააკეთა. მთავრობის მიერ წარმოდგენილი ეკონომიკური საქმიანობის გახსნის 6 ეტაპიანი გეგმის მიხედვით გასართობი სპორტულ გამოჯანსაღებელი, რომელშიც საცურაო აუზები და სპორტდარბაზებიც შედის, მათი მუშაობის განახლებისთვის ბოლო მე-6 ეტაპი იყო გათვალისწინებული, თუმცა მთავრობამ რიგი დაწესებულებების დროზე ადრე გახსნის გადაწყვეტილება გაუმჯობესებული ეპიდსიტუაციის გამო მიიღო. არაერთი შემთხვევა, როცა მიკროავტობუსებში აკრძალვის მიუხედავად მგზავრები მაინც დგანან ფეხზე. ამის შესახებ განცხადება საქართველოს საავტომობილო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტმა მევლუდ მელაძემ გააკეთა. მისი თქმით, ამ დარღვევის გამო მიკროავტობუსის მძღოლები უნდა დაჯარიმდნენ. რაც შეეხება სამარშრუტო ტაქსებს, აქ რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ მძღოლის პასუხისმგებლობა ის, რომ ფეხზე მდგარი მგზავრი არ უნდა იყოს, ანუ არ უნდა მოხდეს ეგრეთ წოდებული გადაჭედვა მიკროავტობუსების. არაერთი ნახე მე პირადად, როდესაც ფეხზე მდგომი მგზავრი იყო, ეს დანაშაულია და შესაბამისად ესეთი დანაშაული სწორედ უნდა იქნას დაჯარიმებული. დაჯარიმება იქნება ალბათ ის, რაც მომავალში მძღოლს აღარ მისცემს იმ საშუალებას, რომ მას ყავდეს მგზავრი, რომელიც ფეხზე დგას. მოქალაქეებზე, რომლებიც არ იცავენ რეკომენდაციებს, ჯარიმების დაწესების მოთხოვნა ჰქონდა პარლამენტის თავმჯდომარეს არჩილ თალაკვაძესაც. მისი თქმით, ჯარიმების ოდენობა უნდა იყოს გონივრული, ჰქონდეს პრევენციული ეფექტი და ამავე დროს მოქალაქეებს დამატებით სოციალურ პრობლემებს არ უნდა უქმნიდეს. მიკროავტობუსების კომპანიის წარმომადგენელი ნათია მიქიაშვილი უარყოფს მიკროავტობუსებში ხალხმრავლობას და ამბობს, რომ მსგავსი პრეცედენტი არ აქვს და ტრანსპორტით ძალიან ცოტა ხალხი სარგებლობს. ჩვენთან დასაჯდომ ადგილებსაც კი ვერ ავსებენ მძღოლები. ფეხზე ფიზიკურად ვერ იდგება მგზავრი, იმიტომ რომ ძალიან ცოტა ხალხი დადის ტრანსპორტით. ანუ 3-4 კაცი არის მაქსიმუმი, რასაც შეიძლება მიკროავტობუსში შეხვდეს. ტრანსპორტში ანტისეპტიკური ხსნარების დაყენების ინიციატივა აქვს ორგანიზაცია პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის თავმჯდომარეს გელა კვაშილავას. მისი თქმით, საქალაქთაშორისო ტრანსპორტის გახსნასთან ერთად გადაადგილება მოიმატებს და დისტანციის დაცვა შეუძლებელი გახდება. შესაბამისად, კორონავირუსის პრევენციის მიზნით დამატებითი რეგულაციები უნდა შემუშავდეს. ჩემი თხოვნა იქნება ყველა საქალაქო სატრანსპორტო სამსახურის მიმართ, იგივე საქალაქთაშორისო ტრანსპორტის მიმართ, რომ აი ესეთი ჩვეულებრივი სანიტაიზერები რომ დამონტაჟდეს, რომელიც არის უკვე საქართველოში
რადგანაც ეს ერთ-ერთი დამატებითი ინსტრუმენტია, რომ ადამიანებმა უბრალოდ გაიწმინდონ ან ხელი ამით და თუ დაუშვათ შეხება ქონდათ რაიმე ზედაპირთან, რომელიც პოტენციურად შეიძლება იყოს დამაბინძურებელი, ხო? მაშინ ბუნებრივია ესეთი სანიტარიზერების მეშვეობით ეს რისკი შემცირდება. ფესტივალების საგამოფენო სივრცეები და გასართობშემეცნებითი ღონისძიებები ბოტანიკურ ბაღში კორონავირუსის გამო შეჩერებულია, თუმცა ბაღი ვიზიტორებს 15 მაისიდან ჩვეულ რეჟიმში იღებს. ვიზიტორების სივრცეში შესვლისას პირბადეების გამოყენება არ უწევთ, თუმცა დისტანციის დაცვის შესახებ რეკომენდაცია აქაც მოქმედებს. როგორც დაწესებულების წარმომადგენელი ჩვენთან საუბრისას ამბობს, ამ პერიოდში ვიზიტორების რიცხვი შემცირებულია. ბოტანიკური ბაღი კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების ფარგლებში 30 მარტს დაიხურა. გატარდა სპეციალური ღონისძიებები ვირუსის პრევენციის მიზნით, მათ შორის ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს სალაროების და სველი წერტილების დეზინფექცია, დადგმულია სპეციალური მანიშნებლები, რომელიც მიუთითებს დისტანციას მოსულ ვიზიტორებს შორის, ასევე ნებისმიერ შემოსვლას ვაძლევთ რეკომენდაციას, რომ მათ დაიჭირონ დაახლოებით 2 მეტრიანი დისტანცია ერთმანეთისგან. ხოლო რაც შეეხება ბოტანიკური ბაღის მეორე კვლევით და მცენარეთა მოვლა შენარჩუნებასთან დაკავშირებულ თანამშრომლობის ნაწილს, ესენიც სპეციალური დისტანცირებით, ნიღბებით, ხელთათმანებით და ყველა საჭირო აქსესუარებით არიან შეიარაღებული და აგრძელებენ მუშაობას.